Kievში დღეს გლობის დღეა. Მოქალაქეები პატივს მიაგებენ რუსეთის მიერ განხორციელებული სარაკეტო თავდასხმის შედეგად დაღუპულებს. Ბოლო ინფორმაციით, აღნიშნული თავდასხმის შედეგად დაშავებულთა რიცხვი 117-მდე გაიზარდა, დაიღუპა 27 ადამიანი, მათ შორის 4 ბავშვი. ინფორმაციას ადგილობრივი ხელისუფლება ავრცელებს. Მაშველების შემთხვევის ადგილზე მუშაობას ამდრომდე განაგრძობენ, მობილიზებულია სპეცტექნიკა. Ამასთან, რუსული მხარის მიერ მასიური თავდასხმების შედეგად დნიპროპეტროვსკის ოლქში სულ მცირე 11 ადამიანი დაიღუპა, 64 კი დაშავდა. Მაშველები ჩენილი ადამიანების შესახებაც ავრცელებენ ცნობებს. 11 პირი მათ კიევში გადაარჩინეს, 8 კი დნიპროპეტროვსკის რეგიონში. კიევის ბავშვთა საავადმყოფოს ტერიტორიაზე, რომელზეც თავდასხმა მოხდა, უკრაინაში ნაკა საქმეთა მინისტრი იმყოფებოდა, მას უცხოელი დიპლომატები შეუერთდნენ, მათ შორის კანადის ელჩი. უკრაინული მედიის ინფორმაციით, მასიური თავდასხმის დროს რუსებმა 38 სხვადასხვა რაკეტა გამოიყენეს.